საღამოშვიდობის TV25 ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. ხვალ აჭარას ახალი მთავრობა ეყოლება. თორნიკე რიჟვაძის გუნდში ძველი მინისტრებიდან თანამდებობა ჯანდაცვისა და განათლების მინისტრებმა შეინარჩუნეს. ზაალ მიქელაძესა და ინგა შამილიშვილთან ერთად მინისტრის პორტფელს ჯაბა ფუტკარაძე და ტიტე აროშიძე ჩაიბარებენ. მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატმა გუნდთან ერთად პროგრამა აჭარის უმაღლეს საბჭოს წარმოუდგინა. დღეს თორნიკე რიჟვაძეს მოусმინეს საკანონმდებლო ორგანოს ფრაქციებშიც. გეგმები აქვს რიჟვაძეს და მის გუნდს, როგორ აპირებენ აჭარაში არსებული პრობლემების გადაჭრას. ამაზე როგორც დღეს კიდევ ერთხელ დაგვირდნენ, ღია ეთერში ჩვენს მომდევნო გადაცემაში ისაუბრებენ. დღეს საზოგადოებრივ პოზიციაში მიმდინარე მოვლენებსა და ახალი მთავრობის პროგრამას პოლიტოლოგი და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები განიხილავენ. რატომ დაიწუნა ოპოზიციამ ახალი მთავრობის გამოსვლა და გეგმები? მიიღეს თუ არა პასუხები კითხვებზე, დაუჭერს თუ არა მხარს ოპოზიცია წარმოდგენილ კანდიდატებს. ჩვენი სტუმრები არიან გია დიასამიძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, პეტრე ზამბახიძე ევროპული საქართველოდან და კობა ჯუმუშაძე პოლიტოლოგი. დღევანდელ ეთერში ვერც დღეს მოისმენთ აჭარის უმაღლეს საბჭოს დეპუტატების ზაზა ოქუაშვილისა და გიორგი ცინცხილაძის პოზიციებს, რომლებიც პატრიოტთა ალიანსსა და ნინო ბურჯაანძე დემოკრატიულ მოძრაობას წარმოადგენენ. მათ ჩვენ სატელეფონო ზარებს არც ამჯერად უპასუხეს. ფიქრობენ, რომ აჭარის მთავრობაში მიმდინარე საკითხებზე უკვე საკმაოდ ისაუბრეს. სწორედ ამ მიზეზით თქვეს ვარი გადაცემაში მონაწილეობაზე ქართული ოცნების წევრებმა. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ პეტრე, თქვენით დავიწყოთ. მოусმინეთ თქვენ გუშინ თორნიკე რიჟვაძეს და მის გუნდს, რა მოუწონეთ, რა დაუწუნეთ და ხმაურიანი გამოსვლებიც ჰქონდათ პრინციპში უმაღლეს საბჭოში. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მივესალმებით ტელემაყურებლებს. ეს პროცესი ჩემთვის საინტერესოა იმდენად, რამდენადაც მოსახლეობისთვის, საზოგადოებისთვის და რეგიონის განვითარებისთვის აქედან ჩვენ ყველამ უნდა დავინახოთ კარგი, ან გავაკეთოთ ისე, რომ უკეთესი შეიძლებოდეს რეგიონისთვის და უფრო მეტად დაცული იქნეს თითოეული ადამიანის სოციალური უფლება და უფრო მეტად იყოს ორიენტირებული თითოეული ესეთი გადაწყვეტილება ხალხზე და საზოგადოებაზე. სამწუხაროდ გუშინ რასაც ჩვენ მოусმინეთ, ეს არ იყო პირდაპირ კავშირში ან ორიენტირებული მოსახლეობის უმძიმესი მდგომარეობიდან, სიღარიბიდან გამოყვანისკენ, არ იყო ეს ნაბიჯი გადადგმული, არ იყო საუბარი ამ მიმართულებით და სწორედ მე მოუწოდე და ჩვენ მე ვფიქრობ, უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ერთია რომ შეიძლება განსხვავებულ პოზიციაზე იყო სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფში, შეიძლება მოგწონდეს ესა თუ ის კანდიდატი, არ მოგწონდეს, ეს არის სწორედ პროცესი, ესეც ვითარდება პოლიტიკა და დემოკრატია და თუ გვინდა ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა გვერქვეს და რეგიონშიც ეს მიმართულები გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, უნდა იყოს თანამშრომლობა და ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი ცოდნით მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი გაკეთდეს რეგიონის მოსახლეობისთვის და მე პირადად შევთავაზე, რომ არის რამდენიმე საკითხი, კერძოდ ეს არის გაჭირვებული იმ ადამიანებისთვის, რომელსაც დახმარება მოხსნილი აქვთ, პენსიონერებისთვის, რომელსაც წამლებზე არ ყოფნის პენსია და ელემენტარული საკვების შესაძენად არ ყოფნის ეს თანხა, რაც არის რეგიონს მზარდი ბიუჯეტის ფონზე და მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ნარჩენი ბიუჯეტი არის მე-13, თითქმის 100 მილიონზე მეტი არის გამოუყენებელი, ნაშთია ბიუჯეტში, იცით თქვენ ეს ძალიან კარგად, ამაზე გადაცემების და სიუჟეტების გაკეთებულა და აქედან ამ თანხის რაღაც ნაწილი მიიმართოს ასეთი ადამიანების და პენსიონერების და ესეთი მარტო ბათუმში და ჩვენს რეგიონში არის 20,000 და რეგიონში კიდევ უფრო მეტი და შესაძლებელია სრულად დაიფაროს თუნდაც 40-50 ლარიანი მატება. ეს არის მნიშვნელოვანი. ამაზე პასუხი ბუნებრივია გუშინ არ იყო, მაგრამ მე ამ მიმართულებით გავაგრძელებ მუშაობას. ასევე მნიშვნელოვანი იქნება ადამიანები, რომლებიც თქვენ ძალიან კარგად იცით და მედიის წარმომადგენლები ხშირად ჩართულიანია ამ პროცესში, სიკვდილს ებრძვიან. ძვირადღირებული, ესე ვთქვა, წამლები, ძვირადღირებული ოპერაციები ჭირდება, მათ შორის საზღვარგარეთ ამ ნოზოლოგიებს საქართველოში ვერ კურნავენ, მაგრამ ერთი მხრივ წარმოგიდგენთ 100 მილიონი აკუმულირებული თანხა, მეორე მხრივ ადამიანები, რომლებიც საქველმოქმედო კონცერტის იმედად არიან და ესეც არის მცირედი თანხების. ამიტომ მე მოუწოდე, აქამდეც ჩვენ დასმული მქონდა ეს საკითხი ჯანდაცვის სამინისტროსთან, წინა მთავრობასთან და მოუწოდე, რომ უფრო ადამიანური გახდეს მთავრობა და ყველა ასეთი ადამიანის გადარჩენაზე იზრუნოს და მისცეს ეს დაფინანსება. ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი ჩვენი და ეს იქნება სწორედ ის პროგრამაც და გეგმაც, რაც რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებთან ერთად, ინვესტიციებთან ერთად განავითარებს რეგიონს. სხვა შემთხვევაში
მთავრობის წევრები, რომლებიც რიჟვაძემ გუშინ წარმოადგინა ორი ძველი და ორი ახალი მინისტრი. როგორ შეაფასებდით? იყო საჭირო ეცვლებები მთავრობაში, არ იყო? იყვნენ დასატოვებლები, არიყვნენ თუ როგორ? მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა გამოავლინა აბსოლუტურად უპრინციპო დამოკიდებულება და რამის ეხლა უკვე თბილისში პოლიტიკურ წრეებშიც და არა მარტო საუბრობენ იმაზე, რომ პრეზიდენტს ფაქტიურად განუდგა ყველა. რატომ? იმიტომ რომ მიიღო პირდაპირ ქართული ოცნების დავალებით გადაწყვეტილება. და ეხლა ცდილობს და მე ხა უსმენდი სწორედ მის ამ ბოლო ესე ვთქვათ დღევანდელ გამოსვლა, სადაც შეეცადა რომ ოპოზიციას გადააბრალოს, რომ თითქოს კანდიდატურა არ იყო შერჩეული ან წარდგენილი. ეს არის აბსოლუტური სიცრუე. ჩვენ პრეზიდენტთან შეხვედრის დროს პრეზიდენტმა მარგველაშვილმა მაცნე სპეციალურ გამოშვებაში, როდესაც იყო სტუმრად, მაშინაც აღნიშნა, რომ აი მაგი მინდა თქვა რა. კანდიდატის გარეშე შევიდა. გეტყვით რატო? აი გეტყვით რატო? აბსოლუტურად მართალი ვიყავით. გაცრუება ქონდა. აი, აბსოლუტურად მართლები ვიყავით. ჩვენ შევხვდით პრეზიდენტს იმ ფონზე, როცა უკვე დანიშნული იყო, უკვე ესე ვთქვათ, შეთავაზებული იყო კანდიდატი ოცნებიდან და იყო საუბარი იმაზე, რომ უახლოეს საათებში წარადგენდა ამ კანდიდატს, იმიტომ იყო ჩამოსული. და სწორედ ეს გადადება რომ მოხდა იმის გამო, რომ ჩვენ უთხარით, თუ დღეს თქვენ ჩამოსული ხართ, იმიტომ რომ წარადგინოთ კანდიდატი და თუ თქვენ გულწრფელად მართლა გინდათ, რომ განიხილოთ თუნდაც კანდიდატები და არ იყოს ერთპიროვნულად მარტო ოცნების კანდიდატი შერჩეული, მით უმეტეს კონსტიტუციით მას ჰქონდა ამის უფლება. მაშინ მოგვეცით დრო, მოგვეცით ვადა იმისთვის, რომ ჩვენ ოპოზიციურმა სპექტრმა, არასამთავრობო სექტორმა, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა, აქტიურმა ადამიანებმა დაასახელონ ალტერნატიული ჯგუფები და მით უმეტეს არ დაგავიწყდეთ. იმ ფონზე უკვე დასახელებული იყო ერთი ნეიტრალური საინიციატივო ჯგუფის მიერ კანდიდატი. და მიუხედავად ამისა, ეს ვადა ჩვენ მოგვეცა და ჩვენ 24 საათში უკვე დასრულებული ქონდა ყველა პროცედურა, ყველა პარტიასთან ესე ვთქვათ კომუნიკაცია, სხვადასხვა ჯგუფებთან საინიციატივო ჯგუფმა დაასახელა კანდიდატი და წარუდგინეთ ამის ფონზე მან მიიღო აბსოლუტურად არასწორი უპრინციპო გადაწყვეტილება და დღეს ცდილობს დააბრალოს ოპოზიციას. ნუ სასაცილოა. მე გეტყვი თბილისში პოლიტიკურ წრეებში უკვე განსხვავებული პოზიციებია, იგივე ელისაშვილი, რომელიც პრეზიდენტთან ერთად იხილებოდა რაღაც საკითხებში, როგორც ვიცით, პირდაპირ ეთერში გამოვიდა და მის წინააღმდეგ განცხადებები გააკეთა, იმიტომ რომ ყველამ დაინახა, რომ ეს იყო უსუსური გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება რა თქმა უნდა მისთვის იყო პირველ რიგში ჩვენ რა უთხარით? გახაი მოკლედ აი ამას გეტყვით. ჩვენ უთხარით, რომ თუ თქვენ მართლა გულწრფელად გინდათ კანდიდატი, მაშინ ჩვენ სხვადასხვა ჟარგონულად ეს სიტყვა გამოვიყენე მაშინ რომ დავფაცურდებით, თქო? რადგან მისგან იყო ეს წინადადება. მაგრამ დაფაცურება რა დავფაცურდი და 24 საათი. მანამდე რომ გეზრდა. აი სწორედ ამაშია, რა დაგვიანდა. თუნდაც პატარაძემ გააკეთა განცხადება გადადგომის. რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არ იყო აქ, იმიტომ რომ დროის თვალსაზრისით ხო პრობლემა არ იყო. დრო ხო ბევრი იყო. პრეზიდენტზე ლაპარაკს. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ ამ მიმართულებით. დაგიბრუნდებით ახლა ჩვენ პრეზიდენტის ქმედებებს არ განვიხილავთ. ბატონ გია, დღეს ფრაქციასაც შეხვდა მთავრობა, მომავალი მთავრობა, გუშინაც უმაღლეს საბჭოში მოусმინეთ. იყო რაიმე ვთქვათ ისეთი, რამაც თქვენში დადებითი განწყობა შემოიტანა საიმედო და რა კითხვები და რა ვთქვათ ხარვეზები აღმოუჩინეთ მთავრობის ახალ პროგრამას. ყველას ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე ვესალმები თქვენი გადაცემის აუდიტორიას. მე დაგითხრათ, რომ გუშინაც და დღესაც პრაქტიკულად იყო ერთი და იგივე სიტუაცია იმ ხევრო. როცა მოდის, ასე ვთქვათ, გუნდი, რომელმაც უნდა მართოს რეგიონი, ცოტა უკეთესად მომზადებული უნდა იყოს, როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ 10 წუთიან, 15 წუთიან გამოსვლაში არ არის არც ერთი ციფრი, არც ერთი კონკრეტული ვადა. არის ზოგადი ხასიათის კეთილი სურვილები, ამას ნამდვილად ვერ დაუკარგავ და როდესაც ჩვენ რაღაცა კითხვებს ვსვამთ, ძირითადად გასულ გაკეთებულ საქმესთან დაკავშირებით, იქ კიდევ პასუხები აქვთ მეტნაკლებად, ისიც იმ ხალხს, ვინც უკვე მუშაობდა მთავრობაში. დანარჩენებს ახლა წინა საქმეზე ასაკვირველია ვერ მოვთხოვთ, მაგრამ რეალურად გეუბნებით, რომ აბსოლუტურად კეთილი სურვილები ერთია, ზუსტად ასეთივე კეთილი სურვილები მე მახსოვს ბატონი ზურაბ პატარაძის გამოსვლა და მისი გუნდის. ეს ხალხი ისე წავიდა, რომ როგორც გითხარით, არაფერი სიტყვა არ უთქვამთ და სხვა შეიძლება. მე ვთვლევაც, თუ ისე ლამაზი საქციელი იყო, ის როგორ მოექცა ქართული ოცნება ამ ადამიანს, მაგრამ ეს სხვა თემა. დღეს გუშინაც დღესაც აი ბატონი პეტრეც იგზავნებოდა, თქვენი კოლეგები იყვნენ, მთლიანად წარმოადგენელი აჭარაში, ვინც მუშაობს, მედია საშუალებების წარმომადგენლები. აბსოლუტურად არანაირი კიდევ ერთხელ ვამბობ, კონკრეტიკა არ არის. დღეს ცოტა უფრო საქმიანი
ატმოსფერო იყო, ჩვენ დიდი ხანია ვამტკიცებთ, რომ აი ეს არ ვიცი რა ფორმატია, ეს 5 კომისია რო ერთ ოთახში ტარდება. გუშინდელი სხდომის დღეს განსხვავებული მოიხსნეთ, არა, განსხვავებული არაფერი. განსხვავებული დიდი არაფერი არ იყო, უბრალოდ იყო საშუალება, რომ მეტი კითხვა დაგვესვა, უფრო საქმიანი სიტუაცია ყოფილიყო, არ ყოფილიყო და მე მაგალითად ერთი კონკრეტული პასუხი მივიღე, ეს იყო რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან დაკავშირებით, რომ მისი პრივატიზაცია არ იგეგმება არც ახალი მთავრობის და მისი ხელმძღვანელის შესაძლებლად. ეს არის ერთადერთი კონკრეტული პასუხი. სხვა ყველაფერზე ჩვენ გვესმის მუდმივად ერთ და იგივე რაღაცა, რომ შევისწავლით, დავაგროვებთ ინფორმაციას, შევიმუშავებთ ტაქტიკას, სტრატეგიას, რაღაც ამ დაგვაქვს და რეალურად საქმე რაში ეცით მე მესმის, რომ ხა ადამიანი, რომელმაც ერთი კვირის წინ გაიგო, რომ ახდება აჭარის. აი ამის კითხვა მიდოდა, სწორედ მასაც ცოტა დრო ხდება იმისთვის, რომ პროგრამა შეედგინა. საქმე რაში ეცით, ჯერ ერთი ეს არის აი პირდაპირ სამთავრობო პარტიის უპასუხისმგებლად ვთქვათ, უპასუხისმგებლობის საკითხი. თუ ვისჯერა რომ ზურაბატარიძე თავისი წავიდა, ხო? აქედან გავ თუ თქვენ აპირებთ ამ ადამიანების შეცვლას. ხო შეიძლება ეს ადამიანები ერთი თვით ადრე ბავშვად შეკრიბოთ, მისცეთ დრო რომ გააკეთონ რაღაცა გეგმა, პროექტი, ჩაიხედონ რაღაცაში, ხო? სტატისტიკაში, რა ვიცი, ყველაფერს სხვა მონაცემებში და რაღაცა გეგმის მაგვარი მოიტანონ, რის შესახებ, რის ირგვლივად შეიძლება ვიკამათოთ, ხო? კონკრეტულ ციფრებზე, ფაქტებზე, რაღაც კვლევების შედეგებზე, რაღაცაზე. როგორ შეიძლება ძალიან ძნელია რომ ვიკამათოთ იმაზე, რომ ახლა მე თქვენ წაგიკითხავთ აქ 15 წუთიან ტექსტს იმის შესახებ, რომ ავაყოვებ აჭარის რეგიონს. არ იყო დამაჯერებელი რიჟვაძის გამოსვლა. ვერ იქნება დამაჯერებელი, იცით, ისეთი გამოსვლა, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვამბობ, რომ ამ ადამიანს კეთილი ზურგილები არ აქვს მეთქი. მე ვამბობ, რომ ასეთ სისტემაში, ასეთი მმართველობის დროს ეს ადამიანი და ნებისმიერ სხვა ადამიანი ვერაფერს ვერ შეცვლის უკეთესობას. გასაგებია, ვკითხოთ ბატონ კობას, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონ კობა, თქვენ ადევნებდით თვალს რაც ხდებოდა მოკლედ აჭარაში და დავიწყოთ ბატონი პეტრეს გამოსვლიდან პრეზიდენტის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებითაც გვაინტერესებს თქვენი შეფასება და შემდეგ უკვე ახალი თავმჯდომარის და მთავრობის როგორ ფიქრობთ, პრეზიდენტის გადაწყვეტილება ეს იყო, თქვათ, ქართული ოცნებისთვის ანგარიშის გაწევა, თუ ეს იყო მისი ერთპიროვნ თავიდან გდაანონს ამ პრეზიდენტმა მარგველაშვილმა, რომ მას აქვს უფლება დაასახელოს თავად ერთპიროვნულად კანდიდატი და მოლოდინიც თითქოს და გაჩნდა, თუმცა ესეც უკვე ის შეხვდა უმაღლესი საბჭოს დეპუტაციას, პოზიციას, ოპოზიციას და ასე შემდეგ აღმოჩნდა, რომ დაეთანხმა კანდიდატს. მადლობა კითხვისთვის ნაზე, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ასევე TV25-ის მაყურებელს. რაც შეეხება კითხვას, საკმაოდ საინტერესოდ იყო ფორმულირებული და პასუხს რაც შეეხება, მოგახსენებთ, რომ ბატონი პეტრე რაზეც საუბრობდა, რაზეც თქვენ თავიდან დასვით აქცენტი, მისაღებია აბსოლუტურად გამომდინარე იქიდან, რომ პრეზიდენტს მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მოკლე ვადა ჰქონდა საიმისოდ, რომ გაეანალიზებინა და შეეწონა ორივე კანდიდატის უნარების შესაძლებლობები, მისი პოლიტიკური პოზიცია, როგორც ქართულ ოცნებასთან მიმართებაში, ასევე სხვა პოლიტიკურ სუბიექტებთან მიმართებაში, რომლებსაც წარადგენს ბატონი არმაძე ამ მთავრობის თავმჯდომარის კანდიდატურად, მან ეს დაახლოებით ერთხიანი ვადა ქონდა მას საამისოდ და ეს ერთი დღეც, ესე რომ ვთქვათ, საკმარისია საიმისოდ, რომ ადამიანმა რაღაც გადაწყვეტილებამდე, თუნდაც დასაბუთებულ გადაწყვეტილებამდე. თან არმაზ ახვლედიანიც არ იყო პერსონა, რომელსაც არ იცნობდა საზოგადოება, არ იცნობდა პრეზიდენტი და თქვათ ინფორმაციის მოძიება და თუმცა ვადა საკმარისი იყო საიმისოდ, რომ თუნდაც არმაზ ახვლედიანის შემთხვევაში და მისი ერთი სიტყვით წარდგენის შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება დასაბუთებული ყოფილიყო და ამით, რა თქმა უნდა, იმ პოლიტიკური ისტაბლიშმენტის წინაშე, რომლის წინაშეც ის ანგარიშვალდებულია, გარკვეულწილად რაღაც უფრო საინტერესო შეეთავაზებინა, თუმცა მისი ბექგრაუნდიდან გამომდინარეც ასევე გასაგებია თუ რატომ გააკეთა პრეზიდენტმა ეს რატომ გააკეთა პეტრე ზამბახიძე ამბობს რომ უპრინციპო გადაწყვეტილება იყო შექმნა მოლოდინი საზოგადოებასაც გაუჩნდა ეს მოსაზრება რომ შესაძლოა ის ემზადება ახალი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ბოლო თქვათ ეს რაღაც შეექმნა თუნდაც კრიზისი პოლიტიკური და შემდეგ უცებ მიიღო ეს ამის ერთ-ერთი მიზეზი ჩემი გადასახედიდან არის ის რომ მას ჯერ კიდევ ქართულ ოცნებაში ყავს ანუ მისი გადასახედიდან არიან ადამიანები
რომლებიც მის დამოუკიდებელ პოლიტიკურ კარიერაში შემდგომ ასე ვთქვათ, ქართული ოცნების შემდეგ მოისაზრებიან მის გვერდით. ერთ-ერთი დასაბუთება შეიძლება ეს იყოს. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მას გაუჭირდებოდა ამხელა პოლიტიკური წნეხის ერთი სიტყვით გაძლება, რომელიც ისედაც არის მასზე, ის საკმაოდ დიდ პოლიტიკურ წნეხს უძლებს ამ ხნის განმავლობაში, როგორ უძლებს ეს სხვა საკითხია, თუმცა ეს პოლიტიკური წნეხი აშკარაა ის აზრთა სხვადასხვაობები, რომელსაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს და შესაბამისად ესეც შეიძლება ერთ-ერთ ფაქტორად განვიხილოთ საამისოდ. რაც შეეხება თქვენი კითხვის მეორე ნაწილს, თავმჯდომარის კანდიდატობისა და მის მიერ წარდგენილი ორი ახალი ერთი სიტყვით კანდიდატი სამინისტრობის პოზიციაზე, ერთი მხრივ სოფლის მეურნეობისა და მეორეს მხრივ ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს კანდიდატებს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მოსახლეობა თითოეული ჩვენთაგანი ელოდება უფრო მეტ გამჭვირვალობას, თუნდაც იმ პროცესში, როდესაც ესათვის კანდიდატი უნდა იქნას წარდგენილი ასეთ საპასუხისმგებლო პოზიციაზე. ეს არის პირველი რა ნიშნად შეიძლება ამ კუთხით არსებობდეს. მეორე არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ასე თუ ისე უამრავი პოლიტიკური სუბიექტია და ადამიანები, პროფესიონალები, რომლებიც შეიძლება განხილული ყოფილიყვნენ პოტენციურად აღნიშნულ პოზიციებზე, მაინც ყველაფერი მიდის იქით, რომ მენეჯმენტის და კომპანიის მართვის სტილი იმკვიდრებს პოლიტიკურ ერთი სიტყვით მართვაში და ეს რამდენად მოსაწონია, ეს კიდე ცალკე განხილვის საგანი შეიძლება იყოს. თუმცა ამ გადასახედიდან არ მინდა ახლა ან ნეგატიური ან პოზიტიური, ან ძალიან პესიმისტური, ან ოპტიმისტური ერთი სიტყვით. თქვენი გადასახედიდან შეგაწყვეტინებთ ბატონ კობა, ფინანსთა მინისტრი, რომელმაც დატოვა თანამდებობა, თუ დაატოვებინეს და სოფლის მეურნეობის მინისტრი, იმ პროგრამების ფონზე რაც ხორციელდებოდა გასული წლების განმავლობაში, განათლების მინისტრი და ჯანდაცვის მინისტრი იყვნენ მეტად წარმატებული თავისი პროექტების განხორციელებაში, თუ რატომ გაკეთდა თქვენი შეხედულებით აი ამ ორ პერსონაზე არჩევანი, რომ დარჩა ინგა შამილიშვილი და ბატონი ზაალი თანამდებობებზე და ფინანსთა მინისტრ სოფლის მეურნეობას მოუწია დატოვება თანამდებობაზე. ეს თქვენი კითხვა ამ შემთხვევაში ისევ მიუბრუნდები იმ პირველ ჩემს მიერ გაჟღერებულ მოსაზრებას, რომ ეს ყველაფერი იმდენად გაუმჭვირვალეა, რომ ამის აღქმა ერთი სიტყვით ერთი შეფასებით შეუძლებელია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ სოფლის მეურნეობა და ეკონომიკა იმდენად საკვანძო მნიშვნელობის ერთი სიტყვით მე ამით არ ვაკნინებ, რა თქმა უნდა, არც ჯანდაცვასა და სოციალურ ერთი სიტყვის სეგმენტს და არც განათლებასა და კულტურას და სპორტს, რა თქმა უნდა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ აჭარაში მაინც ამ ახალ მთავრობის თავმჯდომარეს მოუწევს სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებთან ჭიდილი, აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ თავდაპირველად მან გადაწყვეტა, რომ ეს ორი ერთი სიტყვით სამინისტრო შეეუსო ახალი ერთი სიტყვით კადრებით, თუმცა ეს არ გამორიცხავს, რა თქმა უნდა, იმას, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ რაღაც პერიოდის შემდეგ ვიხილოთ სიტუაცია, როდესაც თუნდაც უკვე მოვალეობის შემსრულებლებს ახალ ამ ორ მინისტრზე მაქვს საუბარი, ასევე მოუწიოთ გამოუჩნდეთ შემცვლელები. რაც შეეხება თავად შესაბამისობას, თუნდაც ბატონ ტიტეს და ბატონ ჯაბას შემთხვევაში, ამაზე შეიძლება არსებობდეს აზრთა სხვადასხვაობანი, თუმცა რა თქმა უნდა საზოგადოება და ბათუმის და აჭარის საზოგადოება განსაკუთრებით გააოცა იმან, რომ ბატონ ტიტეს ყველა იცნობს როგორც ეკონომიკის ექსპერტს, როგორც ერთი სიტყვით ადამიანს, რომელიც ეკონომიკურ სფეროშია, მას აქვს რა თქმა უნდა დონორებთან ურთიერთობის გამოცდილებას, თუნდაც ბოლო პერიოდში განხორციელებული პროექტები რო მივიღოთ ხედულობაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა დარგში ისეა გადაცნობიერებული, როგორც დაუშვათ სხვა, თუნდაც ამჟამად დასაქმებული კადრები სოფლის მეურნეობის სამინისტროში. თავად ბატონი ჯაბას შემთხვევაში კი რა თქმა უნდა აქ უკვე სახელობით მინისტრებს განვიხილავთ გადაცემის მეორე ბლოკში, მაყურებელი გვირეკავს მოусმინოთ საღამშვიდობისა, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გასიბრულად ენერგივალია. გისმენთ. ამდენი მე რაქცია ნაციონალებს აბრალიან 4 მაგრამ რა გვიგეთა სოფელ მარადიჩი მე ვარ რაქცია სოფელ დაუცველი ხალი დაგვიდა არც ხალი გაუკეთებიან არაფერი არა არც დახმარება რამე ერთი კალიასკა მომიდანე სოფელზე წამას მე ვხუდულო ყოველთვის 200 წამებში ვხადა რამეში დემეხმარე ყოველ ნაციონალს აბრალიან ნაციონალთა რა უნდა მათ კაეთი რამე გააკეთეს ამდენი კლელობა ამდენი ომი ამდენი ახალი მთავრობისგან რა მოლოდინი გაქვს? ხო, რა შეგვეხმარა? ხელჩავის დამკერპელი რომ არის. ამდენი წყალზე დავხარჯო. ხადა წყალი არ მომიყვანეს. წყალი ამწვალებული ვარ, ინვალიდი ქალი. პირველი ჯგუფის ინვალიდი. ცოდვა არ ვარ. გასაგებია, მადლობა. დეპუტატებს ვკითხავ
მოისმინეთ რიჟვაძისგან, ან თუნდაც თქვათ ტიტეაროშიძისგან სოფლების პრობლემებთან დაკავშირებით კონკრეტული დაპირება. როგორც ნებავთ. კარგით, მაშინ დაკარგეთ ხელისუფლება. გამოვეხმაურები ტელემაყურებლის სათავე მაგალითად ჩხუბის სურვილი და პატრას ვატყობ ამას. დიდი ხანია ვიცნობ. საქმე და შეცი დღეს ჩვენ ფრაქციის ხდომაზე მაგალითად ვესაუბრეთ ახალი მთავრობის წევრებს იმაზე, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს არის კვლევა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ბატონმა გიაბულაძემ გააკეთა და მეანწოდა ბატონ რიჟვაძეს ინფორმაცია იმ შესახებ, 50 მილიონი ლარია რეგიონში დახარჯული წყლის სისტემებს. და წყალი არ არის. ისევ არ არის. წყალი არ არის. აი ეს არის კითხვა. ვინ აგებდა ამაზე პასუხს? რატო არ არის ეს გაკეთებული? ასე შემდეგ. აი ესეთი რაღაცეები სამწუხაროდ ხა ჩვენ დაგვკვირდნენ ტრადიციულად რომ ამას შეისწავლიან, გამოიკვლევენ და ასე შემდეგ, ხო? მეორე მხარეა დიდი ხანია უკვე რაც ეს მოწვევის უმაღლესი საბჭო დაიწყო, პეტრე დამეთანხმება, მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ არასწორად იგეგმება ბიუჯეტი. ძალიან ბევრი ფული რჩება დაუხარჯოს, აი არანორმალური სიტუაცია, რომ უკანასკნელი 3 წელია ბიუჯეტის მე-13 რჩება დაუხარჯა. ვიძახი დაჟინებით, რომ არსებობს გამოცდილება გაგვეკეთებია ესეთი რაღაცა სოციალურად მოწყვლადი ოჯახებისათვის, მრავალშვილიანი ოჯახებისათვის. ხო, მაგრამ აი 2019 წელს რომ სრულად აითვისოს ბიუჯეტი ავტონომიურმა რესპუბლიკამ და აღარ დარჩეს სოციალური დაუცველებისთვის. ბიუჯეტის ათვისების უამრავი მეთოდი არსებობს რა. ეხლა ჩვენ შეგვიძლია სიტყვაზე ვიძახი, აი ბიუჯეტით ვიყიდოთ კრეისერი. ბიუჯეტი დახარჯული ამოცანა გაკითხება კრეისერი რა თქვია, ხო? ან რაღაც ესეთი უბედურება, ხო? ბიუჯეტი უნდა იყოს ორიენტირებული კონკრეტულ კარგად გაწერილ მე მაგალითს მოგყვანთ აი ქალბატონი ბრძანებდა რომ წამლებს მევყიდულობთ საქართველოში უკანასკნელი კვლევებით რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციები ატარებენ ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯების 57%-ს იხდის თვითონ ჩვენი თანამოქალაქეები ამ 57%-ის 2/3 არის წამლების ხარჯი წლებია ვიძახით თუ ეს საყოველთაო ჯანდაცვა ვერ მუშაობს, არასწორად მუშაობს. მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, შარშან დაიწყეს რაღაც წამლის კომპონენტის, ასე ვთქვათ, პროგრამა, გათვალეს 250,000 ბენეფიციარზე და ისარგებლა 14,000-მა კაცმა. ეს თუ ნორმალური მენეჯმენტია, მე ხმას აღარ ამოვიღებ, მაგრამ რაღაც ეჭვი მეპარება, რომ ეს ნორმალურია. როგორც ჩანს თქვენ არც დატოვებული მინისტრის კანდიდატურა მოგწევთ. ჩვენ ვართ, არა, საქმე და შეცით კანდიდატურაზე როცა ვლაპარაკობ, მოდით პირდაპირ ვთქვათ ერთი რაღაცა. მე კონკრეტულ ადამიანებთან პრეტენზია მიჩნდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც საქმეს გააფუჭებენ. მანამდე პრეტენზია მაქვს პოლიტიკურ გუნდთან. აი 14 კაციან უმრავლესობასთან, რომელიც ტაშფანდურით ატარებს ამას ყველაფერს, ყველა ბიუჯეტის დამტკიცებაზე. და იძახის რომ ინფრასტრუქტურა მე როცა ვიძახი რომ სოციალური პროექტებია მთავარი მეთქი ისინი იძახიან ეს არის ხალხი რომელიც 7 წლის წინ იძახდა რომ ასფალტი არ იჭმება ეხლა თურმე ასფალტი იჭმება და ეს არის მთავარი ჩვენ ვცხოვრობთ რეგიონში საშინელი რამე გადავიტანეთ ბავშვი გარდაიცვალა ოჯახში შიმშილი 21 საუკუნეში და ის რომ მარტივ რაღაცას გეტყვით აქ პეტრე ლაპარაკობდა პენსიის მომატებას 53,000 პენსიონერი ყავს დაახლოებით აჭარაში. 50 ლარი პენსიამ რომ მოიმატოს 31 მილიონი უნდა. შარშანდელ ბიუჯეტს დაუხარჯავი დარჩა 107 მილიონი. ხო, სხვადასხვა 100 მილიონზე მეტი დარჩა. ხო? აქ ლაპარაკი არის პოლიტიკური ნების არქონაზე, რომ რეალური ნაბიჯები გადაიდგას საზოგადოების ყოფის გასაუმჯობესებლად. ხიდები რო არის ასაშენებელი და აეროპორტები და კიდე რაღაცები გადასარევად ვიცი არაფრის წინააღმდეგია რა. ოღონდ პრიორიტეტულად უნდა იყოს ყველაფერი განაწილებული. რო გაიძახიან რომ ადამიანია ჩვენთვის თავარი რაში გამოიხატება. კიდე ერთხელ ვიმეორებ. ყოველი მეხუთე ბავშვი ჩვენ ქვეყანაში არის. წარმოება, რადგან ხელისუფლება არ გვესწრება ეთერში, მე შევეცდები რომ გაგიწიოთ ოპონირება. ინფრასტრუქტურული სამუშაოების წარმოება ხომ ნიშნავს ადამიანების დასაქმებას, რაც თავისთავად უნდა აისახოს სოციალურ ფონზე. იქნებ ეს არის გამართლებული. იქნებ ამით მართლდება, რომ აქცენტი ინფრასტრუქტურული პროექტების გამოყენება ადამიანების დასაქმებისთვის და ეკონომიკურ კრიზისთან ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდად აპრობირებული არის 30 გასული საუკუნის 30-იან წლებიდან. როდესაც მაგალითად ამერიკელები იყენებდნენ ამას დიდი დეპრესიის დროს. ამაზე არ ვგამართლობთ.
ჩვენ სხვა რამეზე ვკამათობთ. თუ ფული არის ჩადებული ინფრასტრუქტურულ პროექტებში, დაიხარჯოს რა ინფრასტრუქტურულ პროექტებში. ხო? როდესაც ბიუჯეტი ვერ სრულდება, ეს ნიშნავს, რომ მთავრობა ვერ მუშაობს. ეს ნიშნავს, რომ ბიუჯეტი არის არასწორად დაგეგმილი, შესყიდვებს ვერ ატარებენ სწორად, რაღაცა უბედურება ხდება, იმიტომ რომ ამ უმუშევარ ქვეყანაში რატო არ მოდიან ადამიანები და რატო არ უნდათ გარანტირებული შემოსავალი მიიღონ სახელმწიფო შეკვეთიდან, გამაგებიეთ ვინმე. და მეორე მხარე ახლა ვატარებთ რაღაცა ისეთ ტენდერებს, დღეს გქონდა ამაზე საუბარი, აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო არის მეორე ადგილზე საქართველოში რუსული წარმოების ავტომობილების შესყიდვა. ვერცხლის მედალოსანები არიან იმაში, ნივების შესყიდვაში. მოტივაცია მანქანას მაღალი გამავლობა აქვს და რაღაცა ვერანაირ კრიტიკას. ოქროს მედალოსნები ვინ არიან? არის ერთი სახელი, აღარ მახსოვს ახლა ზუსტად, მაბადეთ, ამისთვის ბოდიშ ვიხდი. მარტივი რაღაცა მაქვს, ერთი კითხვა მაქვს რა. მაღალი გამავლობის მანქანები საჭირო არის ძალიან ბევრ ტურისტულ თუნდაც რეგიონში, მაგალითად საფრანგეთში, ესპანეთში. კითხა ზევით აღარა მაქვს ლაპარაკი ხა სკანდინავიის ქვეყნებში. დავიჯერო იქაც ნივას ყიდულობენ? რაცა ეჭვმეპარება ძალიან რა. ამიტომ ვიძახით რომ დაიგეგმოს უნდა სწორად ყველაფერი და გაკეთდეს უნდა. გასაგებია, ბატონო, პეტრეს სურდა კომენტარის გაკეთება და რეკლამაზე გავიდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ბუნებრივია. ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ჩვენს მოსახლეობაში ჯერ კიდევ და ბოლო დროს განვითარებულა მოვლენებმა და ამას როგორც ოპონენტები, ამიტომ კი არ ვამბობ, პირიქით, სულ არ მინდა ამაზე რომ საუბრობდე და ამ პრობლემებზე ვისაუბროთ თუნდაც თქვენ ეთერში, ხო? მინდა რომ იყოს გაუმჯობესებული მდგომარეობა, მინდა რომ ლარის კურსი იყოს სტაბილური, არ იყოს გაძვირებული პროდუქტები და მედიკამენტები კატასტროფულად გაძვირებული. ამისთვის ერთ-ერთი კარგი მაგალითია და ამის პრეცედენტები საქართველოში არსებობს, რეგიონის მოსახლეობისთვის გადაიდგას პენსიონერებისთვის განსაკუთრებით ნაბიჯი და მე ამას დავარქმევდი შეხიდებას ერთგვარს, დახმარებას და დანამატს თითოეული პენსიონერისთვის. ბათუმში არის დაახლოებით 20,000 პენსიონერი, ხო? 50 ლარით რო გაიზარდოს პენსია, ამ ადამიანებისთვის ეს ხო ზღვაში წვეთია, მაგრამ აი რო დავფიქრდეთ, იმ გაძვირებულ კოეფიციენტს სალდო რაც გაიზარდა, ამას აბსოლუტურად დაფარავს, რაღაც ნაწილს, ყველაფერს ვერა, მაგრამ სულ არარაობას ხო ჯობია. ეხლა უკეთესი გვინდა და ბუნებრივია ამ მთავრობის პირობებში პენსია რო არიზდება და მხოლოდ საარჩევნოდ ინახავენ ხოლმე თავს, ეს გასაგებია, მაგრამ დავიწყოთ იქიდან რომ რა იყო 2004 წლამდე და რა იყო 2012 წლის შემდეგ. ესეც ხო მნიშვნელოვანია და ადეკვატურად უნდა გაყვეს ხელისუფლება, რო გაძვირდა ცხოვრება ადამიანებს, მიეცი, შეეხიდე, დაეხმარე, ხო აი ადამიანმა დარეკა და მართლა ძნელია ამას ესე უსმინო, ხო რომ და უამრავი ოჯახია, უსახკაროც, შემოსავალი რო აქვს, შვილები რო ყავდა და ვერაფერი შედეგი არ არის. მეზობლის იმედათაც ვეღარ არის, იმიტომ რომ იმ მეზობელსაც გაუძვირდა და იმ ნათესავსაც ცხოვრება. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ მოუწოდებ და მე გუშინ სწორედ ამაზე ვისაუბრე. ვიღაცას მოწონს კანდიდატი, ვიღაცას არ მოწონს, ეს არ არის თავარი. იმას ამბობენ ხოლმე ოპონენტს რატომ მოგეწონება, ან ხელისუფლებას ოპოზიციის რატომ მოეწონება. არა, ეს არ არის სწორი მიდგომა. სწორედ კარგი და სწორი ინიციატივა გვაქვს ჩვენ, რაც გვაქვს, რომ უნდა გაიზარდოს, დახმარება უნდა მიეცეს თითოეულ პენსიონერს, ასევე იმ სოციალურ დაუცველებს, ვისაც აქვს და ეს ბიუჯეტში არის თანხები და ერთი მნიშვნელოვანი. ბიუჯეტი ხო რა არის, წარმოებაც არის. ამ დროს ეს თანხები რო შევა, ეს თანხა ბიზნესის მოხმარდება ისევ თუ შეისყიდიან მედიკამენტებს, პროდუქტებს თუ სხვას, ის მაინც აკუმულირდება საშემოსავლო გადასახადით, კვლავ ბიუჯეტში დაბრუნდება ამ ტახის ნაწილი. და დღეს ჩვენ რა გვაქვს? 107 მილიონი გვაქვს გაშეშებული, ეს რო დაიხარჯოს, გაქრეს თანხა და ვიღაცა კორუფციაში გაებას, ეს კი არ არის მთავარი. ჩვენ ეგ კი არ გვინდა რომ თანხა გადაყარონ და თავზე დაიმხონ, არა. მიზნობრივად და სწორად დაიხარჯოს ადამიანებზე და არავინ არ მოგატყუოთ, მე მიმართავ თითოეულ პენსიონერს და იმ ადამიანებს, ვისაც სოციალურად უჭირს, არავინ არ მოგატყუოთ, რომ არ შეიძლება აჭარაში ესე ვთქვათ გაიზარდოს პენსია. ეს არის დანამატი პენსიაზე, ესე იყო თბილისშიც გაკეთებული, ესე არის პრეცედენტების ძალიან ბევრ ქვეყანაში და რეგიონს მათ შორის მზარდი შეგიძლიათ გერმანიის მაგალითიც ნახოთ, რეგიონებს აქვთ მზარდი ბიუჯეტი და ჩვენი ბიუჯეტი, იმიტომ ტურიზმია განვითარებული, იმიტომ რომ ბევრი გაკეთდა წინა პერიოდში იმისთვის, რომ შექმნილიყო ახალი სამუშაო ადგილები, ინვესტიციები შემოსულიყო და ამ მზარდი ბიუჯეტის ფონზე ეხლა უნდა მიიმართოს ხალხისკენ და გაშეშებული კი არ უნდა ქონდეს ეს პული და ამ მთავრობა თუ ამას არ გააკეთებს, რა თქმა უნდა ჩვენ ყოველდღიურად მუდმივად გვექნება ამაზე კონტროლი და საუბარი, რომ ახალი მთავრობის დაპირებებზე ხალხისკენ და არა ჩინოვნიკებისკენ. ბატონ პეტრე, ჯერ მხოლოდ რეკლამაზე გავდივართ, გადაცემას არ ვასრულებთ, საზოგადოებრივ პოზიციაში რეკლამის დროა, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგვალოდეთ.
დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში. ყველაზე მტკივნეული საკითხი, პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული ოცნების ქალაქი, ეგრეთ წოდებული. ამაზე თუ ისაუბრეს გუშინ, დღეს, ახალი მთავრობის ვისაუბრეთ ამაზე გუშინაც, დღესაც და ერთადერთი ასეთი აი პირდაპირ გეუბნებით ვერანაირი ტაქტიკა და სტრატეგია ვერ დავინახეთ მხოლოდ ბატონი თორნიკე რეჟვაძის ასე ვთქვათ მოსაზრება, რომელიც მან გამოთქვა იმის შესახებ, რომ ვინაიდან ახლა არის აკრეფილი უკვე ინფორმაცია იმ ადამიანების შესახებ, ვინც იქ ცხოვრობს და რაღაც, ახლა არის შესამუშავებელი თურმე რაღაცა ასე თემა თავად დაძრა ახალმა მთავრობამ თუ თქვენგან წამოვიდა თემა იყო ერთ-ერთი პირდაპირ გეყოთ მე ვიკითხე ესა მასთან იმ ნივებთან ერთად, რესპუბლიკურთან ერთად, იმიტომ რომ იქ მაგალითად ჩემს გვერდზე იჯდა გუჯა ბაგრატიანი და ძალიან ბევრი კითხვა ჰქონდა, ბევრი კითხვა ჰქონდა სულ ყველას, ქალბატონასმაც, გია აბულაძეს ტრადიციულად. იმიტომ რომ ეს სფერო არის ჩემთვის აცილებით უფრო კარგად ნაცნობი და თან საქმე რა შეეცით აქ შეცდომა იყო მეთქი ვერ ვიტყვი პირდაპირ აშკარა მავნებლობა იყო როდესაც 2013 წელს გაუქმდა ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტს ჰქონდა ესეთი პროგრამა ბათუმის ბარაკების გარეშე პროგრამა გაუქმდა მე გვითხრეს რომ ეხლა გვექნება იაფის სახლის პროგრამა და საბოლოო ჯამში ეს იაფის სახლის პროგრამა დამთავრდა იმით რომ ვიღაცებს ეხლა ატარებენ პროკურატურაში და 4 წლის განმავლობაში 25 კაციანი კომისია არკვევდა ვის ეკუთვნის ეს საცხოვრებელი ფართობი კრიტერიუმებს, როცა აშენდებაო, კვადრატული მეტრი არ არის ერთი აშენებული, კრიტერიუმები 4 წლის თავზე როგორც იქნა დაადგინეს და ეხლა თავიდან იწყება ეს ყველაფერი. ამასობაში მონდომებული ხალხი პატიოსან სიტყვას გაძლევთ მინიმუმ 2-3 კორპუსს ააშენებდა. ამასობაში ოცნების ქალაქი მუყაოდან უკვე დიდ სახლებად და აგურის სახლებად ქალაქად იქცა. ბატონია, თავად ხელისუფლების წარმომადგენლებს თუ გქონდათ ახალ მთავრობასთან კითხვები? და რა ტიპის კითხვები? ნუ არა, კითხვები რა გქონდათ, ხო, ნელა იხვეწება ეს ხალხიც, იმიტომ რომ მაგალითად ზურაბ პატარიძის დამტკიცებისას მე არ მახსოვს რომ ვიღაც ბევრი კითხვა ქონოდა, პატიოსნად ვიტყვი რომ აღიარებ რომ ოცნების ქალაქის შესახებ იკითხა ცოტნეანაინზე მოწყვათ და არქვა ამას მუყაოს ქალაქი ხო ოცნების ქალაქი ვერ თქვა ეთყობა მიკროფონში და საკვირველია კითხვები იყო მაგრამ მე ვერ ვიტყვი რომ ძალიან მწვავე კითხვები იყო ჯერ ესეთი თუმცა იყო რაღაცა ჰქონდათ კოლეგებს კითხვები ქართული ოცნებიდან მივესალმები ამას კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა კითხვები უნდა დაუსვა მომზადებულ ადამიანს და ობიექტური ვიქნები, ადამიანებს უნდა მისცე მომზადების დრო. მე პირდაპირ გეტყვით ახლა 8 წლიანი გამოცდილება მაქვს საკრებულოში მუშაობის, ხალხო შორის მე და თქვენ ერთად მუშაობდით, ერთი მოწვევა, ხო? თქვენ იცით ეს სპეციფიკა როგორია. მაქვს საკმაოდ დიდი ხნის გამოცდილება მუშაობ ჩვეულებრივ ექიმად, მაქვს უკვე დეპუტატის გამოცდილება, თუმცა მე გამეჭირდებოდა. პირდაპირ გეუბნებით ძალიან გამეჭირდებოდა 3 დღეში რაღაცა ადეკვატურის მომზადება. ეს არის იმ ხალხის ბრალი, ვინც ასეთ გადაწყვეტილებებს ღებულობს და რეგიონის ხელისუფლებაში მოყავთ ცუდი ადამიანები არიან, კარგი ადამიანები არიან, პროფესიონალები არიან, არ არიან, ეს სხვა საკითხი. ადამიანებს მოუმზადებლად პირდაპირ შეიძლება ეთქვას, რომ უშვებენ ფრონტის ხაზი. ეს ფრონტის ხაზი. ბატონკობა, არის ფრონტის ხაზი, აჭარის მართვა და აი თქვენ თუ ეთანხმებით იმას, რომ ცოტა ქონდა დრო თუნდაც მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატს, რამდენად არის ეს გასამართლებელი, რომ ცოტა დრო ქონდა და ვერ წარმოადგინა პროგრამა, როგორც ამას ოპონენტები ამბობენ, ისეთ სრულყოფილი, როგორიც თქვათ მთავრობის მეთაურს ეკადრება და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე გავაგრძელებთ პრინციპში ახალი მთავრობის წევრებზე მსჯელობას. გასაგებია, მოდი თქვენი კითხვის ბოლო ნაწილიდან დავიწყებ, რაც შეეხება დროს და იმ ფაქტორს, რამდენად ცოტა დრო გქონდათ იმისთვის, რომ მოემზადებინათ ან შეემზადებინათ შესაბამისი კადრები, ალბათ ვერ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი იმას, რომ აჭარაში ახლა მიმდინარე პროცესები გარკვეულწილად გამოძახილია იმ პროცესებისა, რომელსაც მაისსა და ივნისში თბილისში ჰქონდა ადგილი, სწორედ ამ პროცესებს შეიძლება მივაწეროთ თავად ცენტრალური ხელისუფლების
ცვლილება ამ შემთხვევაში მხედველობაში მაქვს ბატონი კვირიკაშვილის წასვლა ხელისუფლებიდან, რამაც ასევე გამოიწვია ბატონი პატარაძის წასვლა ხელისუფლებიდან, შესაბამისად ამას მოყვა ის პროცესი, რომელიც მოყვა. თუმცა ეს არ არის ნამდვილად გასამართლებელი საბუთი, პირდაპირ ვთქვა თქვენ კითხვაზე პასუხი, საიმისოთ რომ ვერ მოენახათ კადრები, რომლებიც უფრო კომპეტენტურნი, მოდი ესე ვთქვათ, უფრო მომზადებულნი იქნებოდნენ, თუნდაც იმ კითხვებზე საპასუხოდ, რომელზეც ახლა ბატონი გია საუბრობდა წინა გამოსვლისას. შესაბამისად ეს არ არის გასამართლებელი საბუთი, რაც შეეხება იმას არის თუ არა აჭარა ამ შემთხვევაში ფრონტის ხაზი. რატომ შეიჭრა მაშინ ეს კადრი? აი თქვენი აი ზუსტად ეს არის, თუ კი იყო საშუალება, რომ სხვაც აქ უკვე ისევ და ისევ მივდივართ იმაზე, რომ პირადი ნდობა და პირადი კონტაქტები თამაშობენ უმნიშვნელოვანეს როლს და არა ერთი სიტყვით ის. ვინ არის ახლა ქართულ ოცნებაში მთავარი მოთამაშე? ამაზე რა ვის აქვს პირადი ნდობა და ვისმა პირადმა ნდობამ თქვა მიიღო არ მინდა რაღაც სპეკულაციებში ერთი სიტყვით და პოლიტიკური განცხადებების კეთება ამ კუთხით, თუმცა რა თქმა უნდა გასაგებია რომ აჭარას და აქაურ მმართველობას ყოველთვის ერთი სიტყვით სდებდა ერთი წუნით, ან რომ ადგილზე გადაწყვეტილების მიღება ცოტათი ჭირდა და შესაბამისად ადგილობრივი გადაწყვეტილებები დიცემთ ამ დამოკიდებული იყო ცენტრზე და შესაბამისად შეიძლება ისევ ამ მიმართულებით წავიდეთ, მოდი ისევ ბოლო ნაწილს გავახმოვანებ თქვენი კითხვისა და ეს აუცილებლად მინდა ვთქვა, ფრონტის ხაზი ძალიან ესეთი კარგი ფორმულირება შეიძლება იყოს ეს, რა თქმა უნდა, პერიფრაზის სახით. აჭარა ძალიან სპეციფიური რეგიონია, ასე რომ ვთქვათ, ეს არ გავს ერთ-ერთ, რა თქმა უნდა, გავს თავისი რაღაც კუთხით სხვა რეგიონებს, მაგრამ აჭარა არის პირველ რიგში სასაზღვრო რეგიონი, სადაც თავს იყრის უამრავი ეთნიკური უმცირესობა და ერთი სიტყვით ასევე ეკონომიკურად ძალიან აქტიური რეგიონია. შესაბამისად, ეს არის ნამდვილად ერთგვარი დიდი გამოწვევა ისეთი პოლიტიკური სუბიექტისთვის უკვე, როგორც თუნდაც ეს ახალგაზრდა ადამიანები არიან, რომლებიც ახლა იქნენ დასახელებული ფაქტიურად რეგიონის მმართველობად. შესაბამისად, ეს არის ერთგვარად ფრონტის ხაზზე გაშვება და თუ რამდენად გამართლებული ამაზე, როგორც აღნიშნე, წინასწარ არც პოზიტიურ და არც ნეგატიურ პროგნოზებს არ გავაკეთებ, დაახლოებით 3 თვის შემდეგ შეგვიძლია ისო დავსწრებ. პასუხისმგებლობა ვისზეა, როდესაც თორნიკე რიჟვაძე სახელდება თავმჯდომარედ, წარადგინა უმაღლეს საბჭოს უმრავლესობამ, შემდეგ პრეზიდენტმა და ის გაამართლებს თუ არ გაამართლებს. ვისზეა პასუხისმგებლობა? პასუხისმგებლობის საკითხი ამ შემთხვევაში ცოტა სწორად გამიგეთ ნაზი, შეიძლება ასე არ მოვახდინო ამის ფორმულირება, უბრალოდ ეს გამოწვეულია იმით, რა ერთი სიტყვით ტენდენციაც არსებობს ქართული ოცნების პოლიტსაბჭოში და ერთი სიტყვით პატარაძე წავიდა ისე, რომ არაუხსნია არავისთვის. გამოვიდა, ჩაატარა ბრიფინგი, გადაიხადა მადლობები, დატოვა და არაუხსნია არავისთვის. თქვენ წეგან რამდენიმე წუთის წინ აღნიშნეთ, რომ თქვათ იგივე თბილისში მიმდინარე მოვლენებს, იქ პრემიერის გადადგომას და ასე შემდეგ მოყვა პატარაძის წასვლა. თუმცა პატარაძემ თქვა, რომ მან დამოუკიდებლად მიიღო ეს გადაწყვეტილება, არ გახსნა კარტი, არ ისაუბრა, სურდა თუ არ სურდა, ქონდა რაიმე გასაკეთებელი დარჩენილი იქნებ პროექტების, თქვათ ბოლომდე მიყვანა უნდა და ეს რამდენად ნორმალურია? რამდენად პასუხისმგებლიანია ხელისუფლება? არავითარ შემთხვევაში არ არის ეს ჯანსაღი პროცესი, გამომდინარე იქიდან, რომ წაღამსაუბრობთ იმ პროექტებზე და ასევე აუთვისებელ ბიუჯეტზე, რომელზეც საუბრობდნენ სტუდიაში მყოფი ბატონები და აბსოლუტურად ერთი სიტყვით ამ კუთხით მიდის თქვენი კითხვაც, რომ ძალიან ცოტა წელიწადი და რაღაც რამდენიმე თვე, 2 წელიც არ ყოფილა საიმისოთ, რომ რაღაც კონკრეტული პროექტი განხორციელდეს, თუნდაც ის 2013 წლიდან დაწყებული ერთი სიტყვით ბათუმის ბარაკების გარეშე პროექტი და სხვა ესეთი პროექტები, რომლებიც ყველა სამინისტროშია ფაქტიურად რაღაც მოიძებნება პროექტები, რომლებიც წამოიწყო ამა თუ იმ ხელისუფალმა, ამა თუ იმ მინისტრმა, შემდგომში შეიცვალა ეს მინისტრი, შესაბამისად ეს პროექტები მიიდო გვერდით, ესე რომ ვთქვა ცოტა ჟარგონულად, მიივიწყა ყველამ და შესაბამისად რაღაც ახალ პროექტს სისტემურ ცვლილებებს ჩაუყარა საფუძველი, მაგრამ ეს სისტემური ცვლილებებიც ისევ გადაწეული იქნა გვერდზე, იმიტომ რომ ამასობაში ისევ ცვლილებამ მოუსწრო ერთი სიტყვით ამა თუ იმ მინისტრს და იგივე პროცესის მომსწრე ვართ ახლა და შესაბამისად, რა ვიცი, ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში უკვე ფაქტიურად, რა ვიცი, მესამე მინისტრი. ბატონკობა, ის რომ თქვა 2 წელიწადში ერთხელ მთავრობა იცვლება. აზარ არის, მე მახსენდება ხა დიდი პროექტები, იგივე რესპუბლიკური საავადმყოფო, ბათუმის სტადიონის სპორტ კომპლექსი, რომელიც დაწყებულია წლების განმავლობაში, ბათუმელები აჭარა ელოდება ამას და შესაძლოა თქვა ახალ მინისტრს სხვა ხედვა გაუჩნდეს, იქ რაღაც ინვესტორთან ვეღარ შეთანხმდეს თავისი
თუნდაც პიროვნული ხასიათების გამო. ეს ყველაფერი რეგიონზე როგორი მოქმედებს? ძალიან ნეგატიურად მოქმედებს. მე პირადად ჩემი პირადი გამოცდილებიდან გეტყვით, აღარ დავასახელებ უწყება, სადაც მე მომიწია ერთი პერიოდი, ანუ რაღაც კონკრეტული პერიოდის განმავლობაში მუშაობა. იქ იმ სტრუქტურაში დაიგეგმა თავიდან ძალიან მასშტაბური ცვლილებები, ფაქტიურად პოლიტიკა შეიცვალა ამ სტრუქტურისა, მაგრამ როგორც კი წავიდა ის ადამიანი იმ პოსტიდან, შემდგომში მოვიდა ახალი ერთი სიტყვით ადამიანი, რომელმაც ეს პროექტები, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად გააგრძელა, მაგრამ უფრო ერთი სიტყვით, უფრო ნელი ტემპით, უფრო არა ერთი სიტყვით იმ თანმიმდევრობით, როგორც ეს ჩაფიქრებული იყო და ეს ბიუჯეტი ერთი სიტყვით, რომელიც უნდა, აი თუნდაც ამასაც შეიძლება მივაწეროთ ეს ბიუჯეტის აუთვისებლობა, რომ პროექტები, რომლებიც გათვლილი იყო ერთ წელიწადზე, გაიწელა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ფაქტობრივად ერთი წლის განმავლობაში უკვე მესამე მინისტრის მისაღებად ემზადება. თუნდაც კი ბატონო, აი ზუსტად შეიძლება აქაც ვიმსჯელოთ კონკრეტულ მაგალითებზე, ანუ რაღაც პოლიტიკის ცვლილების მერე დაიგეგმა პროექტები, რომელ პროექტებსაც შემდგომში ბატონმა ლაშამ თუნდაც პირველმა მინისტრმა, რა თქმა უნდა, პოლიტიკა შეცვალა, მაგრამ ვეღარ მიიყვა ამ მის მიერ განხორციელებული ცვლილებების ბოლომდე მოუხდა სხვა ერთი სიტყვით უწყებაში გადასვლა და გახდა ქალაქის მერი. შესაბამისად ბატონი ავთანდილი მოვიდა, მე ზუსტად შიდა სამზარეულოში არც მაქვს უფლება და ვერც გავახმოვანებ რა მოხდა, მაგრამ ფაქტია რომ ერთი სიტყვით ამ პროექტების შესრულების ტემპები შენელდა და ახლა უკვე ახალი მინისტრი გვყავს, რომელიც არ ვიცით რამდენად გვეყოლება სავარაუდოდ ხვალიდან. დაგიბრუნდებით აუცილებლად კი ბატონო და პეტრესთან გადავალ კითხვა. თქვენი კითხვა იყო ვისი პასუხისმგებლობის საკითხი ეს? ეს არის მმართველი ძალის პასუხისმგებლობის საკითხი. რამდენი მინისტრი, უმნიშვნელოვანესი სამინისტრო, სამოქალაქო სამინისტროებიდან ესე ვთქვათ, ეს არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო. 6 მინისტრი ყავთ გამოცვლილი. რატო წავიდა, რატო მოვიდა, ვინ რა გააკეთა, რა ვერ გააკეთა? არ არსებობს აღარანაირი უკავშირი საზოგადოებასა და ხელისუფლებას. ანგარიშ ვალდებულებას არ გრძნობენ. გასაკვირველია, ამას ვერ გრძნობენ და შედეგი გვაქვს, ისე სწორად ბრძანა ბატონმა მოგამ და მოდის ვიღაცა არანაირი ინსტიტუციონალური მახსოვრობა არ არსებობს. და ასე წარმატებული რეფორმების უკაკეთება არ შეიძლება რა. ყველა ახალი თანამდებობის პირი მოდის, ყველას თავისი გლობუსი აქვს, თავისი იმეები ძეთ და გვაქვს ესეთი უბედურება, რომ ხან სოციალიზმს ვაშენებთ, ხან რაღაცას ვაშენებთ, იგივე მედიცინაში ხა წარმოიდგინეთ. ჩვენ მივდიოდით სადაზღვევო მედიცინის, კერძო მედიცინის განვითარების გზით, მივდიოდით იმ გზით, რომ მოწყვლადი ჯგუფები, სოციალური დაეზღვია სახელმწიფო სხვათა შორის შარშანდელი ცვლილებების შემდეგ საყოველთაო ჯანდაცვაში პრაქტიკულად ისევ ამ სქემას დაუბრუნდით. ამას დიდხანს შეიძლება ლაპარაკი. ამის მაგიერ მივიღეთ ეს რაღაცა აბსოლუტურად უმართავი სიტუაცია საყოველთაო ჯანდაცვასთან დაკავშირებით. მარტივ ერთ-ერთ მაგალითს მოვიყვან რა. ერთი წელი 2015 ქირურგიის გადაუდებელი ქირურგიის ხარჯები ქვეყანაში გაიზარდა 315%. ეს არის საერთაშორისო კვლევის შედეგი. 315%-ით გაზრდა ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში მიმდინარეობდა სრულმასშტაბიანი სამხედრო, რა ვიცი, რაღაცა უბედურება, ან დიდი კატასტროფები გადავიტანეთ ბუნებრივი, ხო? გადაუდებელ ქირურგიაზე ლაპარაკი. მინისტრის პასუხი ბატონი სერგეენკოსი. ნუ ალბათ ვიღაცა რაღაცას ამწვავებს. რა არის? სახელმწიფო მიდგომა და ეს არის რეაქცია. ამიტომ ლაპარაკობ ჩვენ რომ პასუხისმგებლობა უნდა გქონდეს არა ვიღაცასთან იქ ღრუბლებში გამომჯდა დალაი ლამასთან, არამედ ამორჩევლებთან და საზოგადოებასთან და მაშინ ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად გაწმუნდეთ დაალაგდება. გასაგებია. ბატონო პეტრე, რიჟვაძის თემას მინდა ისევ დაუბრუნდე და ამ კითხვას პოლიტოლოგსაც დაუსვამ. როდესაც საუბარია იმაზე, რომ ვერ მოამზადა პროგრამა, ცოტა დრო ქონდა მოუმზადებელი იყო. თქვენ გაქვთ საკმაოდ დიდი პარტიაში მუშაობის გამოცდილება, ისევე როგორც ბატონ გიას. საკანონმდებლო ორგანოში და პარტიაში. პარტიას გულისხმობ ამ შემთხვევაში და მიხვდებით ახლა რატომ გეკითხებით ამას. თუ ოცნება არის ერთი გუნდი, შეირჩა ერთი ადამიანი და ეს ერთი ადამიანი თავის გუნდთან ერთად მოვიდა უმაღლეს საბჭოში რაღაც პროგრამის წარმოსადგენად. რატომ არ იმუშავა ოცნება მთლიანად, თუნდაც 3 დღე იმისთვის, რომ კარგად მომზადებულიყო ეს 5 ადამიანი, რომელიც უნდა წარდგენილიყო თქვენს წინაშე, ესაუბრა, კითხვებზე პასუხი ქონდა და ასე შემდეგ. არის ოცნებაში შიგნით, თქვათ, აი ეს პრობლემაც გუნდურად მუშაობის პრობლემაც? ამიტომ გავაკეთე პარტიაზე აქცენტი, თორემ თქვენ რომ საკანონმდებლო ორგანოში დიდი ხანია ხართ, არ ვდაობთ ამას. კითხვა დასვით ძალიან საინტერესო, სიმართლე გითხრათ, მაგ კუთხით ნამდვილად არ შემიხედავს. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ძირითადი ნაწილი ყველაზე ვერ ვიტყვი ბუნებრივია, ძირითადი ნაწილი ეს იქნება ამ გუნდში
თუ მთავრობაში მნიშვნელობა არ აქვს. აქ არ შეიძლება ერთმანეთს რამე ასწავლო. ორივე უნდა ისწავლოს. ბევრია ესეთი ადამიანები. ხო, მაგრამ ერთად ხომ უნდა გაკეთდეს ეს, როდესაც ერთ პოლიტიკურ ორგანიზაციას წარმოადგენს. როცა საუბარია, ბუნებრივია ხა ყველაზე მე ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომელსაც არიან პროფესიონალები, არიან ესე ვთქვათ გამოცდილებიც, მაგრამ შეიძლება ხედვა არ აქვთ ისეთი ზუსტად და აი რა მოხდა ამ შემთხვევაში. თქვენი კითხვის პათოს ვაგრძელებ. როგორ უნდა ასწავლო, როგორ უნდა შეხვიდე კომუნიკაციაში წინასწარ, მით უმეტეს მაშინ, როცა შემიძლია ცალსახად გითხრათ, რომ დასახელებამდე რამდენიმე დღით ადრე ქართული ოცნების უმრავლესობაში და მე გუშინ ეს კითხვას დავსვი სხდომაზე საერთოდ ალბათ რო ეთქვათ თქო ეხლა ცოტა შეიძლება გადავამეტე მაგრამ თქვი რომ 10 20 30 ადამიანი რო დაესახელებინათ აი რო ეთქვათ ქართული ოცნების გუნდისთვის ჩამოწერეთ 30 ადამიანი ვის უსურვებლით აჭარის მთავრობის თავმჯდომარედ 30 ადამიანში სხვადასხვა ჯგუფს რო ჩამოეწერა შეიძლება არ მოხვედრილიყო რიჟვაძე რატო? იმიტომ რომ არ ქონდათ ნაცნობობა არ იცოდნენ არ ქონდათ კომუნიკაცია და ვერ წარმოიდგენდნენ რომ ის შეიძლება ყოფილიყო აქ ამ თანამდებობაზე ხო მაგრამ დასახელდა ადამიანი და თუ მას ხარ უნდა დაუჭირო ხო შეიძლება დაეხმარო ჯგუფმა ადამიანებისა კერძოდ დედაქალაქში ერთმა ჯგუფმა ადამიანებს რომელსაც უნდათ მათთვის მორჩილი და ესე ვთქვათ მათთვის მისაღები კანდიდატურა მორჩილი თავმჯდომარე იქნება რიჯვაძე თქვენ ეს შტაბ-ეჭერება ეს იმ ადამიანების წინაშე არიან მორჩილები ვინც წარადგინა მე არ ვამბობ რომ აქ ხალხის წინაშე იქნება ანგარიშვალდებულება მორჩილება სწორედ ეს არის პრობლემა ხალხისაც მიმართ ანგარიშვალდებულობა კი არ არის იმ ჯგუფის მიმართ როგორც იყო წინა შემთხვევებში დაიძახეს უთხრეს წადი წავიდა რა გონიათ ეხლა საუბრობთ მინისტრებზე და კანდიდატურებზე და მართლა გვინდა რომ სისტემურად ინსტიტუციურად განვითარდეს ვერ უზრუნველყო ნორმალური სისტემური ესე ვთქვათ ხელისუფლების შენარჩუნება და კონტროლი ქართულმა ოცნებამ სტაბილური გარემო ვერ უზრუნველყო იმიტომ რომ დაიწყო მოვიდა ერთი მერე მოიყვანა მისი გუნდი მოვიდა ახალი ისევ მისი გუნდი და ხალხი ამასობაში უმძიმეს მდგომარეობაშია და რეგიონს აქვს ზარდი პოტენციალი და ბიუჯეტი იმისთვის რომ ხალხის მდგომარეობა გამოსწორდეს რა თქმა უნდა ამაზე შემტკივა გული და იგივე მინისტრებზე შეიძლება ძალიან მალე და არჩევნების წინ რა არის ფორმულა ივანიშვილის ფორმულა რა არის მოიყვანა ერთი ადამიანი და ეს ადამიანი დაპირდა საზოგადოებას პრობლემების მოგვარებას, გაუმჯობესებას, იმედი შეხურებდა. არჩევნების წინ ეს ადამიანი დამალა, წაიყვანა, გადამალა ან გაუშვა. მოიყვანა ახალი და ყოველი ახალი მოსული წინამორბედზე იშურს, ხალხს დაიძახის, რომ მე რა ვქნა იმანი, მე გაგიკეთებ. არჩევნების წინ ამასაც გაუშვებენ. და მუდმივი ტრიალია ეს და ეს ასე მუდმივად ვერ გაგრძელდება. ხალხი ყველაფერს ძალიან კარგად რა ვერ შეასრულა. და რა შეიძლება სწავლებაზე მაინც ჩავუგმავდეთ, იმიტომ რომ კარგი კითხვა იყო. რა თქმა უნდა დრო არსებობდა ამისთვის, მაგრამ იცით რა, ჯერ ერთი არც ურთიერთობა აქვს ისეთი, რომ ეს ყველაფერი მოხდეს და აქ ეხა ციფრებზეა საუბარი, აქ ხედვაზეა საუბარი. ქართულ ოცნებას სამწუხაროდ თვითონ არ აქვს ხედვა. ვინც იყო ეხლა და ვინც არის ზოგადად ხელისუფლებაში, თუნდაც აღმასრულებაში, რა ხედვა ქონდა? აბა ვინ გამოვიდა და ვინ თქვა, რომ თითოეულ მოქალაქეს დაემატოს დანამატის სახით მიეცეს თანხა აკუმულირებული. დაემატოს ეს დანამატი. და როასულს ეს არ არის ხედვა და როცა ხედვა არ არის და რა ვფიქრობთ იმას, რატომ იტყოდა სხვა ქართული ოცნების საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი, ეს ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. რა არის მნიშვნელოვანი მოქალაქისთვის? ნიშნავს მაგას. თუ მე ვთვლი რომ ეს არ არის გასაკეთებელი მაგრამ საზოგადოება მას ითხოვს, მე უნდა გამოვიდე და არგუმენტებით უნდა ჩამოვაყალიბო, რომ აი ამ მომატებას მოყვება ეს და ეს არის ასე ხდებოდა გასული 9 წლის განმავლობაში, გასული 9 წლის განმავლობაში საზოგადოების დაკვეთებს. გასული 9 წლის განმავლობაში პირდაპირ გეტყვით, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა იყო ის სწორედ ის, რომ ჩვენ ყველა ნაკლები კომუნიკაცია ჰქონდა საზოგადოებასთან. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აი ეს რეფორმები და მიღწევები, რომლებსაც საზოგადოებასთან ერთად ახლა ჩვენ მარტოაფერ არ გავეკეთებია, ხო? ეს იქნებოდა საკმარისი. სამწუხაროდ ეს საკმარისი არ არის. ბათუმი ახალციხის გზის მონაკვეთი შენებლობის. ყველა ეტაპზე რო იძახიან, რომ გაკეთდება და არ კეთდება და გოდერძის უღელტეხილი. საქმე რაშია, იცით? ეს არის ძალიან მარტივი რაღაცა. როცა შენ არ გინდა ვალდებული ხარ ვიღაცასთან ვინც დაგაყენა აქ და იცი რომ ამან დამაყენა და აქ ამორჩევლებ მონაწილეობას საერთოდ არ მიუღიათ ხო ეს ერთი მხარე მეორე მხარე ის არის რომ პეტროს ვეთანხმება იმაში რომ სურვილის შემთხვევაში ეს რომ ერთი გუნდი იყოს რეალურად ხო რასაკვირველია შეიძლება და სხვადასხვა იგივე საჯარო სამსახურში არის აჭარაში ძალიან ბევრი კვალიფიციური პროფესიონალი და დარგობრივად შეიძლება მათთვის პატარა ესეთი ამდენიმე გვერდიანი
ანალიტიკური. კი, მაგრამ აქ ხედვაზეა და გასაკეთებელზე საქმე და ვერ აკეთებენ. თქვენი როგორც ექსპერტი უნდა ეყნობოდე. ბაბატეთ, მეტი არის. თქვენი როგორც ექსპერტის აზრი მაინტერესებს ძალიან. აი ამ ოცნების შიგნით რა ხდება თქვენ ფაქტია ვერ ისაუბრებთ, მაგრამ როდესაც ვადა არის ცოტა, როდესაც გუნდიდან წარადგენ ადამიანს და ამ ადამიანს რამ 3 დღის შემდეგ შენ თვითონ უნდა აუწიო ხელი და ჩააბარო აჭარის მმართველობა. რატომ არ გააკეთა ქართულმა ოცნებამ ის, რომ თუნდაც 3 დღე და ღამის განმავლობაში ემუშავათ ახალ პროგრამაზე ერთად, გაეცნოთ რიჟვაძე თავის გუნდთან ერთად თუ კი არ იცნობდნენ და ჩამოყალიბებულად და არგუმენტირებულად შეხვედროდნენ ოპოზიციას და გაეცათ კითხვებზე პასუხი და აი ეს ყველაფერი არ ყოფილიყო სამსჯელო. მაყურებელი გვირეკავს ბატონ პეტრე, მაყურებელი გვირეკავს მოусმინოთ და შემდეგ გამეცით კითხვაზე პასუხი. საღამშვიდობისა გისმენთ. როდესაც პროკურატურა იჭერს იმას მთავრობის პროკურატურის საქმე აქვს ქუმსიშვილს. ასევე საქართველოს მთავრობის თავმჯდომარეს კვირიკაშვილს და აჭარაშიც პატარაძეს და თქვენ არავით არის მასალა ოპოზიციას არ გაქვს. დაძევს მარტო ბიზნეს ხევს და პოპულისტები გამოდიხარ თქვენ. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ რომ პატარაძეს პროკურატურა დევნის? პროკურატურა არა, მაგრამ რაღაც გაიჟღერა ასეთი ამბები. და ოპოზიცია არავით არის ხელშეხება. იმიტომ ქუმსიშვილი თუ თბილისში რამეს აშენებდა, ესე იგი ფაქტიურად აჭარაშიც რაღაცა ასეთი ხელშესაჭიდი უნდა იყოს. მე ვიცი პატარაძეს აქვს განცხადებული ასეთი რაღაც, რომ აჭარაში არ დაუშვებს არავითარ პრივატიზაციას მიწასთან დაკავშირებით და სანამ ის არის, არ იქნება, ესე იგი თუ ახალს ეკუთვნის, როგორ შეიძლება ეს ხო ბიუროკრატია, როდესაც მიწების პრივატიზაციას უსვლის ხელს. მადლობა ზარისთვის, მე პრინციპში ვერ მივხვდი კითხვისას თქვენ თუ ლაპარაკია დაგიწუნათ ოპოზიციას მუშაობა, რომ ვერ ფლობდით პროკურატურაზე ადრე ვერ გაერკვიეთ დეტალებში. როგორც არის პრობლემა იმისი, რომ მეტი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ საზოგადოებას იმასთან დაკავშირებით, რასაც ვაკეთებ. ძალიან ბევრი მასალა გვაქვს გადაგზავნილი პროკურატურაში, მაგრამ ჯერჯერობით პასუხი იქიდან არის. ახლა ოპოზიციური პოლიტიკური პარტია გამოძიებას თავისი. მადლობა ბატონ კობა, დაუბრუნდეთ კითხვას, რატომ არ იმუშავა ოცნებამ გუნდურად და არ მოემზადა გუშინდელი და დღევანდელი დროსთვის? მადლობა კითხვისთვის კიდევ ერთხელ. ამ შემთხვევაში შეიძლება ერთი პარალელის გავლება და ისევ მივდივართ და უბრუნდებით ერთი სიტყვით ცენტრალურ ხელისუფლებას, ამ შემთხვევაში თბილისი მაქვს ხედველობაში. თავად ბატონი ბახტაძის პროგრამაც კი, რომელიც დაახლოებით 50 გვერდიანი დოკუმენტია, რამდენადაც ცნობილია, შეიცავს ძალიან ცოტა ციფრს და ძალიან ცოტა ერთი სიტყვით კვლევას ან კონკრეტულ ანალიზს იმისა, თუ როგორ უნდა მოხერხდეს ახალი მთავრობის პირობებში ამა თუ იმ პროგრამის, ამა თუ იმ პროექტის განხორციელება, ან რა იყო აქამდე, რომელზეც დაეფუძნებიან ეს პროექტები. შესაბამისად, კი დაუბრუნდეთ ისევ თქვენ კითხვას და ეს მაგალითი იმიტომ მოვიყვანე, რომ შესაბამისად თავად ცენტრალურ დონეზეც კი აკლია ამ დოკუმენტს ციფრები, აკლია ამ დოკუმენტს რაღაც კონკრეტული მასალებით გამყარება და ამიტომ რაღაც მომენტში შეიძლება პარადოქსია, მაგრამ გამოდის, რომ აღარ რჩება გასაკვირი ის, თუ რატომ მოხდა, რომ რეგიონის დონეზეც რაღაც კონკრეტული ერთი სიტყვით ციფრები საჭიროდ ალბათ თვლიან უბრალოდ გამომდინარე იქიდან, რომ ამ ციფრების მომზადება საკმაოდ ისეთი დიდი კვალიფიკაცია, საკმაოდ ისეთი დიდი ენერგიის ძალების მობილიზება და ბევრი რამ ჭირდება ერთი სიტყვით იმისთვის, რომ ეს არ გამოიყურებოდეს სასაცილოდ, იმისთვის, რომ ეს გამოიყურებოდეს კომპეტენტურად. ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ერთი სიტყვით რაღაც თავის დაზღვევაც არის აიმისოთ, რომ მომავალში რაღაც თუნდაც პოლიტიკურ ოპონენტებს კონკრეტული ხელჩასაჭიდი არ ქონდეთ და უშუალოდ ციფრებით არ დაიწყოს აპელირება, რომ აი ეს თქვენ მოცემული ციფრები. ახლა იმაზე მიდის აპელირება თუ რატომ არ არის ციფრები და შემდგომში არსებობს ალბათობა იმისა, რომ შეუსრულებელ ციფრებზე და ან ისეთ ციფრებზე, რომელიც ერთი სიტყვით არ ასახავს რეალობას, ან ცოტათი ჰიპერბოლიზებულ გაზვიადებულ ციფრებზე და შესაბამისად ეს ერთგვარი თავის დაზღვევაც არის იმისგან, რომ როგორც ახლა, ასევე მომავალ ერთი სიტყვით პოლიტიკურ პროცესებში თავიდან იქნას არიდებული უფრო კონკრეტული და უფრო ერთი სიტყვით კვალიფიციური მსჯელობა და გასაგებია. მადლობა. ბოლო კითხვა. კი. თუ ძალიან არ გადააჭარბებთ საეთერო დროს, თუ აპირებთ ხვალ სხდომაზე დასწრებას და
გეგმავთ თუ არა მხარის დაჭერას? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ რო შევაჯამოთ დღევანდელი ეთერით, ძალიან დიდი მადლობა მოქალაქეებსაც აქტიურობისთვის. ბუნებრივია, თითოეული ადამიანისთვის იმაზე უფრო მნიშვნელოვანი, ვინ იქნება კონკრეტულად თანამდებობაზე, რა სახელი და გვარის ადამიანი, რა ისტორიის და ბიოგრაფიის, ამაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა არის, თუ მისთვის რას გააკეთებს და რას გააკეთებს რეგიონის განვითარების, ან მისი თანამოქალაქისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ სწორედ წინასწარ, როცა იცი რომ გინდა ამ მიმართულებით მოქმედება, რა თქმა უნდა ვფიქრობთ, რომ აუცილებელია ეფექტური კონტროლი, იგივე უმაღლეს საბჭოს ოპოზიციის მხრიდანაც და უფრო აქტიური ვიდრე აქამდე იყო, იმიტომ რომ მით უმეტეს ჩვენ ვხედავთ, რომ ასაკიც, ცოდნაც, რაღაცა გამოცდილებაც ბევრი ფაქტორია იმისი, რამაც კითხვები გააჩინა არა მარტო ოპოზიციაში, საზოგადოებაში, არამედ უმრავლესობაშიც, მათ შორის თავის დროზე კი გითხარით კიდეც, რომ არავინ არ იცოდა და ჩამოყალიბებული არ იყო კანდიდატზე. ის ხო ფორმალური იყო, როცა უთხრეს, რომ აი ეს არის კანდიდატიო და მე უკვე ვითომ შეხვედრა გაკეთა და წარადგინეს კანდიდატურა. თუ რეალურად კანდიდატურა აჭარიდან და აქ ადგილზე არ მოდის. ეს ხო ერთ კაბინეტში გადაწყდა თბილისში და იქიდან წარმოდგა კანდიდატურა. და ეს თავისთავად არის არასწორი. ხვალ აპირებ რომ მხარი დაუჭიროთ. მე ხვალ პროტესტის ნიშნად შემიძლია გითხრათ აქვე და არ დავესწრებით ხტომას, თუ ხვალ გაიმართება ხტომა. იმიტომ რომ 15 საათზე არის ჩანიშნული. კი ბატონო, შაბათ დღეს, შაბათ კვირას ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით ზოგადად შაბათ კვირა მარტივად რო ავიღოთ ბუღალტრულადაც კი ბუღალტერია საჯარო სამსახურში ხელბას არა ნახეთ რა ხდება ხელფასსაც კი არ ითვლის შაბათ კვირაზე სამუშაო დღეები ანგარიშება და ძალიან ცუდია რომ შაბათ დღეს დაიწყოს და დასვენების დღეს დაიწყოს მთავრობა მუშაობა იდეაში და შეიქმნას, იმიტომ რომ მithumetes ჩვენ გვაქვს რეგლამენტში ჩანაწერი და იქ არის რეგლამენტი, ესე ვთქვათ, ბევრი პუნქტია რეგლამენტში, რომელიც პირდაპირ ამას მიუთითებს, როგორც წესი სამუშაო დღეები და პირდაპირ წერია, რომ მთავრობასთან დაკავშირებული მუხლი რაც იყო მთავრობის თავმჯდომარესთან და იცით რომ ცვლილებები შევიდა კონსტიტუციაში, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით როგორც ჩანს არ არის გასწორებული რეგლამენტი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. იდეა და სურვილი რეგლამენტის ამ მუხლის არის სწორედ ის, რომ სამუშაო დღეს უნდა გაიმართოს მთავრობის არჩევა და თუ ეს საკითხი არ გადავა ორშაბათისთვის თუ ხელისუფლება ბავშვურად ძალიან ბავშვურად შეეცდება რომ სასწრაფოდ ჩაატაროს ხომა და მიიღოს რაღაც თანამდებობა და წამები თქვენი გაჯიუტების გამო ხვანდელი ხომა გადაიდოს ბატონო რასაპირებს ძალიან ეფექტური და აქტიური თითოეული საკითხის განხილვის დროს მომავალში და რა თქმა უნდა ვაიძულებ ხელისუფლებას რომ უფრო მეტი გააკეთოს საზოგადოებისთვის მათ შორის ჯანდაცვის კუთხით და პენსიონერების უფლებების დაცვისთვის დიდი მადლობა საქმე და შეეცეთ დღეს ჩვენ მივეცით შენიშნა უმაღლეს საბჭოს უმრავლესობას, რომელიც პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ისე დანიშნეს ბიუროს ხდომა, რომ ჩვენ დამთავრებული არ ქონდა შეხვედრა ბატონ რიჟვაძესთან და მის გუნდთან, ელემენტარულად კარები გააღეს ბიუროს ოთახში შემოვარდნენ, იქო არიქა ჩქარა ბიუროა. ეს რაღაცა ნახევრად ისტერიული სიჩქარე, ვიცი, ამდენად მეტყველებს იმაზე, რომ ეს ხალხი საერთოდ სერიოზულად უყურებს თავის მოვალეობას, სხვა საკითხი არ შეეხება ხდომას, ჩვენ ასაკურველი ამას დავეცადებით. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ის არის შაბათს, ვერ ხვდები სიმართლე ვგითხრათ, რა აუცილებლობა არის გამოწვეული ხეთ. ხო, ეს ორი დღე პატრონად ხო არ ყავთ დატოვებული რეგიონი, ისე ხომ იკლავენ თავს პატრონობაში. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ჩვენი შეხედულება არის ასეთი, რომ ჩვენ ამას აუცილებლად უნდა დავესწროთ. კიდევ ერთხელ უნდა ვცადოთ, რომ მივიღოთ რაღაცა ნორმალური პასუხები იმ ხალხისგან, ვისაც თუ მიიღებთ პასუხებს, შეიძლება რომ ხარი დაუჭიროთ რიჟვაძესთან მთავრობას. როგორ არ მჯერა, იცით ამის, როგორც არ მჯეროდა, რომ პრეზიდენტი მარგველაშვილი დაასახელებდა საზოგადოების წამოყენებულ ამას. მოუთხარი კიდეც ერთ-ერთ თქვენს კოლეგას, რომ არანაირი პოლიტიკური ილუზიები არ აქვს. უკანასკნელი სულთაისტი ადამიანური ილუზიები ჩაუმართვა პრეზიდენტმა მარგველაშვილმა. ჩვენ დავესწრებით თუ კითხვებზე არ ამგონია რომ პასუხი მივიღოთ, უბრალოდ ჩვენ ვეცდებით რომ რაღაცა მიმართულება მივცეთ, საქმიანი საუბარი გქონდეს და ბოლოს და ბოლოს კიდევ ერთხელ მივუთითოთ ამ ხალხს იმის შესახებ, რა არის ჩვენი აზრით პრიორიტეტული, რა საკითხები უნდა გახდეს პრიორიტეტული და რას უნდა მოკიდოს სასწრაფოდ ხელი გასაგებია. მადლობა გია დიასამიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, პეტრე ზამბახიძე, ევროპული საქართველოსდან, ექსპერტი პოლიტოლოგი კობა ჯუმუშაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, თუ კი შაბათს ხვალ 15 საათზე რიჟვაძეს და მის მიერ წარმოდგენილ კანდიდატებს მხარს დაუჭერენ უმაღლეს საბჭოში მისი დაპირებისამებრ სამ შაბათს ის თავისი გუნდით ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება. მე სწორედ სამ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.